ხუთ კაცად ერეფნები იყო, ვიღაც ორი კაცი გამოშვილი არის, იქ დგას ფრონტის შუაში. მშვენიერი მოლი. მიდიან. შენი გამოეცალნენ, მაგრამ მოლი გრძელდება მაინც მეტოქეც რო გამოგეცალოს. 3 მეტრი რჩებათ ლელომდე. შევიდნენ ლელოში და საჯარიმო ლელო, ლელოს ჩაქცევისათვის საჯმა ჩათვალა საჯარიმო ლელო. აი ლელო რო უნდა დაედოთ, იმ დროს ფიჯელებმა ჩააქციეს ის და მსაჯი გაიქცა და კარში ჩათვალა ლელო 8-0 და გარდასახვა იქნება პირდაპირ კარში. რა კარგადაა. სწორედ ეთამაშებიან კუნძულელებს, სწორი ტაქტიკით ინგლისელები. აი ჩვენც ესე უნდა ვეთამაშოთ ხვალ. ერთი მოლი იყო, მერე მეორე მოწვდნენ იქ, მერე დადგნენ, აი მიდიან უკვე იქ, სულ ყველა მივიდა და ძალზედ კარგი მოლი იყო, უკეთეს მოლს ვერ იხილავ. ლუკა რაღაც მინი მოლი იყო, არ მონაწილეობდა 5-6 კაცი, 2-3 მიდიოდნენ და ისინი ვერ აჩერებდნენ, არ უდგებოდნენ წინ. ნიკოლა მატავალუ მიემართება კიდისკენ, ყვითელი ბარათით გაუძევებია, წეღან თუ გადარჩა გუნდის 6 ნომერი ვანქანი მბოროტუ, ვერ გადარჩა ახლა ნიკოლა მატავალუ. დიახ, ესე იგი ლელო ჩაითვალა, გარდასახვა დაარტყა ალფორდმა.